მოგესალმებით. ვიფასო ტელემაყურებლებო, მე ვარ ნუცა ჯანელიძე და ჩვენი გადაცემა ნუცა გეპატიჟებათ. მართლაც გეპატიჟებათ ყველას. ამ შესანიშნავი გადაცემის ანახავ, შესანიშნავი რატო? იმიტომ რომ მე როვარ და ნუცა გეპატიჟებათ როქვია. მართლა ისეთი კარგი სტუმრები მყავს, რომ მართლა გეპატიჟებით ყველას და აუცილებლად გეუბნებით, რომ უყურეთ. როგორც ყოველთვის, პირველ რიგში მინდა მადლობა უთხრა ამ შესანიშნავ დარბაზს. ეს არის ლაუნჯ რესტორანი აკადემია, საიდან ჩვენ საიდანაც ყოველთვის ჩვენ გესაუბრებით და გახვედრებთ ძალიან კარგ სტუმრებს. რა თქმა უნდა, ჩემი სურვილი იქნება როგორც ყოველთვის მოხვიდეთ, დაათვალიეროთ აქაურობა. ხო, დაათვალიეროთ, იცით რატო ვამბობ. მართლა შესანიშნავი ნახატებია ამ დარბაზში. არა მარტო შესანიშნავი მენიუ, არამედ შესანიშნავი ინტერიერი, შესანიშნავი სტუმრები. ინსტრუმენტსაც არ აუშავს, მაგრამ შესანიშნავი განწყობილებაა ყოველთვის. დიდი მადლობა მესვეურთ ამ დარბაზისა და რა თქმა უნდა დიდი მადლობა მომსახურე პერსონალს, რომელიც ყოველთვის ძალიან თბილად გვექცევა და ყურადღებას არ გვაკლებს. ახლა გადავიდეთ თავარ საქმეზე. თავარი საქმე გახლავთ ის, რომ პირველი ჩემი სტუმარი გახლავთ ადამიანი, რომელიც რო შეხედეთ დადნებით ისეთი ლავაზია, ეს ერთი. როდესაც საუბრობ, რატო იცინის ეს ადამიანი? არ გახსნათ კადრი, მაგრამ მე აჩვენეთ უცბად ეფექტი. მეორეც ერთი ის, რომ არის შესანიშნავი მცოდნე თავის საქმის, ანუ თქვენ მას იცნობთ როგორც ჟურნალისტს. მაგრამ გამოხდა ხანი და ამღერდა კიდევაც. ხო და რატო ამღერდა? მას მეორე სტუმრიდან გამომდინარე გაიგებ, ამიტომ ჯერ ვილაპარაკოთ პირველ მის პროფესიაზე და მე მაინტერესებს რატო მივიდა ქალბატონი სიმღერამდე. ეს არის ულამაზესი უშვენიერესი მარინა საუქვაძე. მარინა, ხო თუ მარიკულა, როგორ გეძახები? როგორ გიცნობს ხალხი? როგორც გაგიხარდება. Ну, შინაურები мама ჩემა დამარხვა, როცა გავჩი მარიკულა და შინაურები მარიკულას მეძახიან. ოფიციალურად შინაურებში? შუაბა. შენ ახლობელი ხარ, უცა დიდი მადლობა ისეთ ათინაურები დამარხვა. არა, ეს სიამდვილეა, ეს ეთანიკაბლემეთ ფიგზენით. და მარინა, მოდი ახლა დავიწყოთ. არ მინდა შენი პროფესია ვიცით. პროფესიათა ჟურნალისტი ხარ? პროფესიით ვარ ხელოვნებათ ცოდნე. მაგ თეატრალური ინსტიტუტი დამთავრებული, კინოფაკულტეტი. ოი. კი, და ნუ ჩვენ ვიყავით ჟურნალისტი, კინო კრიტიკოსები. აა. კარგი კრიტიკები არა მე ფილმი? ვაიმე, კი და არ დამიბეჭდეს. მაგარია. მე როგორც კი დავამთავრე ინსტიტუტი, მაშინვე წავედი, იყო ესეთი კომპანია Olad International, რომელსაც ჰქონდა ძალიან ფართო სპექტრი თავისი მოღვაწეობის იმ პერიოდში, ძალიან ეს იყო აქტუალური ბიზნესი, მეტალებზე მუშაობა. ეს იყო ერთობლივი საწარმო სამხრეთ აფრიკას და საქართველოს შორის, ხო? მაგრამ ამ ბიზნესში იყო კიდე ერთი პატარა განყოფილება, კინო. და თქვათ, დავაფინანსეთ დოვჟენკოში გაკეთდა ერთ-ერთი ათ საინტერესო ფილმი. მაშინ სულ ახალბედა და სულ პატარა ვიყავი. შენ არ თამაშობდი კინო? არა, მე ცი რა მქონდა, რომ მე ვარ კინო კრიტიკოსი და მე როგორ შეიძლება, რომ ხო, შემოკადრებ. არა, შემოკადრებაზე არ იყო, რატომღაც უკან ვიხედი, რომ აი ჩემი პროფესიონალური ვალი არის, რომ შევაფასო და არა, თქვათ, მე თვითონ ვიიღო მონაწილეობა. ძალიან თავდაბლურად გამოსულია ქალბატონ მარინას. მე ახსოვს და ალბათ თქვენც, ხო? რა მოხდებოდა ხარ კრიტიკოსობა გადაედო გვერდზე და ეთამაშა ფილმში. კაი, ჟურნალისტობა როგორ მივადი? ხო და რა პერიოდში, აი მაშინ, როდესაც მეორე არხი იყო ყველაზე საინტერესო, მაშინ დავიწყე მეორე არხზე მიმიწვიეს და დავიწყე მეორე არხზე. მქონდა გადაცემა მუსიკოსებისთვის საინტერესო, რომელსაც ერქვა დოდან დომდე. უი, ხო. და ჩემი პროდიუსერი იყო ნინიკო არაზაშვილი. ჩვენი ნინო. ჩვენი ნინო, ხო. და ძალიან ისეთი საინტერესო გადაცემა იყო. შემდეგ უკვე წავიდა და წავიდა, მერე იყო ტელეფილმების სტუდია, მერე იყო მერე უკვე აკადემიაში საკმაოდ დიდი დრო დავყავე, მერე მოხდა ისე რომ ერთ-ერთი საინტერესო პროექტზე სამუშაოთ ამერიკაში ვიყავი, ერთი წელი იქ დავყავი. შემდეგ დავბრუნდი, იყო ბევრი ტელევიზია, რომელიც გამოიცვალა და ახლა და ერთ-ერთ ტელევიზიაში ყველაზე ერთ-ერთ ტელევიზიაში შენ ქონდა ძალიან ესეთი სკანდალური ვით იყო, ხო? ტაბუ.
იცი რა თამამი პროექტი თამამი უფრო იყო კი იმიტომ რომ იმ პერიოდში ხო მსგავსი პროექტი არ იყო და როდესაც ვიწყებდით ამ გადაცემას, იცი, ყველა შიშით უყურებდა, რომ აი ქართველი რესპონდენტი ბევრად უფრო შებოჭილია და ისაუბრებს თამამად, თქო რაღაცა ესეთ ტაბუირებულ თემებზე და იცი, პირველი ორი გადაცემის მერე მივხვდით, რომ კი, საუბრობენ და საკმაოდ ტკივაც და საკმაოდ მნიშვნელოვანი არის მათთვის, იმიტომ რომ ჩვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში გავაკეთეთ 300-ზე მეტი გადაცემა. და ყველაზე მაგარი რომელი იყო? აი, მაგარი იყო სკანდალური, რასაც ქვია. ქონდა ეგეთი? კი, ბევრი ქონდა, ვიცი. კი, იყო, ბევრი იყო ესეთი სკანდალური, თუმცა ჩვენ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან და ესეთ თემას შევეხეთ, რაც იყო სუიციდის პრობლემა, რაც იყო ევთანაზია, უმუშევრობა, ქუჩის ბავშვებზე ვაკეთებდით ძალიან ბევრ გადაცემას და მე მეგობრდებოდით ამ ბავშვებთან და ის სხვა შორის რამოდენიმემ ჩემთანაც დაიწყო მერე მუშა აბა კი ნუ ესეთი ხო ძალიან ისეთი საინტერესო გადაცემები იყო ნუ ყველაზე სკანდალური რატომღაც ახსოვთ ხოლმე ამ სამი წლის განმავლობაში ორჯერ მქონდა თემა სექსუალურ უმცირესობებზე და ყველას ის ახსოვს ესეთი საზოგადოების პირველი ნაბიჯი იყო საერთოდ ხო რატომღაც ის უფრო ის იყო დასამახსოვრებელი თუმცა ძალიან ბევრი სხვა აქტუალური თემაც იყო გაკეთებული და იცი რა მე მინდა გითხრა რომ აი ამ გადაცემას მე როგორც მაყურებელი და ძალიან ბევრი ჩემი ნაცნობი ელოდებოდა ინტერესი და აი როდესღა შენა დღეს ხო იცი ის გადაცემა უყურე რა ჩარტე რა შენა გუშინ უყურე იმას აი ესეთი ისინი ქონდა სულ ეს ჟურნალისტური კავიარეთ ეხლა დავიწყოთ მომღერლული თემა აი ნუ ციკა ხო რამე ცოტა არასერიოზულად უყურებდი ამას ყოველთვის თუმცა რა გაბედა ეს ხო, ნუ სიყვარულს გამღერებს უკვე სერიოზულად. კაი, კაი. ხო, პირველი ჩემი დებიუტი როგორც მომღერლისა შედგა 5 წლის ასაკში მართალია კითხრა. ეს იყო გადაცემა შევისწავლოთ რუსული ენა, რომელიც მიყავდა ლალი მაროშკინას და ეკა ბერიძეს, არაჩვეულებრივ ირინა მათიაშვილი, ძალიან ცნობილი დიქტორი იყო გადაცემის ავტორი და წამყვანი. და მე გამოვიდიოდი სუკანი წითელ უყებ ღაშღაშა დიდი თეთრი ბაფთით და მღეროდი სიმღერას ნიანგი გენას ფილმიდან ხო პუს ბიბუთ ნიუზა ხო აი ეს იყო ჩემი პირველი დებიუტი კარგი ხო ბოლო დებიუტი ვიცხარი ბოლო დებიუტი ამ გამღერა მეუღლემ ხო აი ამოქაჩა შენი პრობლემის პოტენციალი რო ქონდა ხო, ნუ ძალიან ისე მოგძალებით კი ვუდგები. ანუ მარტო მღერი შენ? არა. რაღა ბექებში ხარ? მარტო მღერი გულში. გულში. ძალიან. ხო, იცი რა არის ზაზას კომპოზიციები არის იმდენად ღრმა და იმდენად არაჩვეულებრივი, იმიტომ არა რომ ჩემი ქმარი არ მართლა ხო, სხვათა შორის მისი კომპოზიციები შემიყვარდა ჯერ და მერე ზაზა, ისე რომ არ ვიცოდი რომ ეს ზაზა იყო. ეს უბრალოდ დაჭირდა ჩემი ხმა და ჩათვალა რომ ეს არის საინტერესო და იცი აი ამ უზარმაზარ პროექტში რაც არის არაჩვეულებრივი და უმშვენიერესი მე ვარ ერთ-ერთი რიგითი ჯარისკაცი. ეხა მე რაღაცა მინდა რომ გთხოვო შენ, ანუ ჩვენ ესეთი ის გვაქვს განრიგი. პირველი სტუმარი როდესაც გვემშვიდობა, ყოველთვის გვიტოვებს რაღაცა მუსიკალურ ნაწილს. ანუ თუ გინდა, არ ვიცი, აი ეს ექსპრომტად შეგიძლია თქვა და ამ ადგილზე წაგვიმღერო რაღაცა თუნდაც. ნუ ციკა, ეხა მე შენ გეტყვის ხიარული რომანი ხო ნანახი გაქვს. არ შემიძლია. ანუ ან გინდა. კარგი, მაშინ შეგვიტოვებ რაღაც მუსიკალურ ჩანაწერს. ანუ ჩანაწერს კი არა, ვიდეო ჩანაწერს. ბატონი ზაზას პროექტიდან, სადაც გამოკვეთილად, არ ვიცი, მაგრამ რამდენად გამოკვეთილად, ანუ რომ დავინახოთ, რომ აი ეს შენ ხარ, რომელიც იღებ მონაწილეობას ამ პროექტში. აუცილებლად მიცნობთ თან. იმიტომ რომ ამ პროექტში ვოკალისტებად იღებენ მონაწილეობას ძალიან ცნობილი და არაჩვეულებრივი მომღერალი ნატო ბოჭორიშვილი, რომელსაც საოცარი თბილი და ხავერდოვანი ხმა აქვს. აა
ახალგაზრდა მომღერალი გიორგი გოგიშვილი და ნუ ამ შორის ხო მესამე ვარ ასე რომ მაყურებელი ანუ გადაღებული გვაქვს ხო ეს ჩვენ კი ეს გადაღებული ძალიან კარგი ესე იგი ჩვენ ნახავთ გადაღებულს მე მგონი კონცერტიდან და ამ კონცერტის შესახებ ბატონი ზაზა თავადი ლაპარაკებს ისაუბრებს და უბრალოდ მარინას მინდა მადლობა უთხრა რომ ჩვენ სფეროშიც რაღაცა ნაბიჯს თქავს იმიტომ რომ ასეთ მრავალწახნაგოვან ადამიანს არ შეიძლება რომ სიმღერა არ ქონდეს ამირანივით გულშიკი არა აი ესე ხმამაღლა რომ ჩვენს არ გვასიამოვნოს ამით კარგი დაგემშვიდობებით მარინას დიდი მადლობა დიდი მადლობა მოწვევისთვის და ნახოთ ეს ჩანაწერი დროებით რეალური პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით და ახლა მინდა წარმოგიდგინოთ სტუმარი, მეორე სტუმარი ჩვენი გადაცემის, ეს გახლავთ კომპოზიტორი, შესანიშნავი კულტურული ადამიანი, ძალიან კარგი პიანისტი, ძალიან ბევრი და საინტერესო არანჟირებების ავტორი. მაგრამ ეხა დაუწყია ბიზნესი, მაგრამ ბიზნესზე ჩვენ ნაკლებს ვილაპარაკებთ, უფრო მის შემოქმედებით გზაზე. მე მინდა გითხრათ, რომ პირველად ეს ადამიანი გავიცანი, არ ვახსოვს რომელი წელი იყო ავსტრიაში, იქ ჰქონდა ჩვენ კონცერტი, რატო ვამბობ ამას? ძალიან დიდი პასუხისმგებლობის მატარებელი ადამიანია. თუ რაღაცა ეთანაღრება გული რაღაცაზე, რაც არ უნდა შინაურული ატმოსფერო იყოს, აუცილებლად ის არ შეიცვლის თავს და ყველაფერს აწონდაწონის და მერე გადაწყვეტს მიიღოს მონაწილეობა ამ საქმეში თუ არ მიიღოს მონაწილეობა. ესეც დიდი ნიჭი ადამიანისთვის, ვისაც ამხელა რაღაც ადებს
ზურგზე თავზე და რა ვიცი მე. ამიტომ მოდი პირდაპირ ვიტყვი ჩვენი სტუმარი გახლავთ ზაზა მარჯანიშვილი, რაგვარიშვილია ნახეთ რა. ზაზა მარჯანიშვილი ქალბატონი მარინას მეუღლე. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ახარ ზაზა? აუს, დილამშვიდობისას ხასიათზე. დილამშვიდობის ხასიათზე. ჩვენ მუსიკოსებს ღამის 11 საათამდე დილამშვიდობისას ვამბობთ ხოლმე საერთოდ მუსიკოსებს. გუშინეთ მქონია ძალიან საინტერესო საღამო. გახლავთ ერთ-ერთი კლუბის მეპატრონე ზაზანოვა. რატო დაარქვეთეს სახელი? შენი სახელი გამომდინარე? აა ეს არის მარკუნას იდეა. იდეა იყო, იმიტომ რომ ჩემი ბოლო ალბომი, რომელიც ამერიკაში ჩავწერე, სანამ ჩამოვიდოდი, მას ერქვა ზაზანოვა, ანუ ახალი ზაზა. დია, დია. ხო და ზოგს კაზანოვას ასოციაცია ჰქონდა და ო, რა კაი სახელი ქონია. ზოგს ბოსანოვის, ახლა გააჩნია, ხო. კი, ხასიათს გააჩნია. ხო, არა, ხასიათს არა, მათ ზაზა ნოვა რატო? ახალი მიმდინარეობა ქონდა რამე, ძველი ქონდა და ახალზე გადახვედი? არა, უბრალოდ არ ვიცი, შეიძლება რაღაცები იყოს ახლები და განსხვავებული ალბომი გამოვიდა, თან ძალიან კარგმა მუსიკოსებმა მიიღეს მონაწილეობა. მე ვიტყვი, გიტარისტი მაგალითად ორჯერ იყო გამარჯვებული საუკეთესო მუსიკოს არჩეული, პროსტორად საუკეთესო ამერიკის საუკეთესო მუსიკოსად. ასევე დასარტყამ საკრავებს რაღაც დიდო სტატი მყავდა და აუთ ყველამ თავისი წვლილი შეიტანა ამ ალბომში და ძალიან კარგი მუსიკოსები იყვნენ და აქედან გამომდინარე რაღაც სხვანაირად დაიკრა რა. და ამიტომაც და ერთად კომპოზიციას ერქვა კიდე ზაზანოვა და ზაზა რა მაინტერესებს? აი შენი არანჟირებები ხო საკმაოდ ცნობილია, საუნდტრეკებიც ხო? უფრო ხო, ნუ აქ არ ვიცი, იქ უფრო საუნდტრეკები არა, ლეიტმოტივები. იქ უფრო საუნდტრეკები არის. ხო. აქ საქართველოში რა ხდება? საქართველოში მაქვს რამდენიმე შემოთავაზება ახლა ფილმზე, სპექტაკლის მუსიკა გავაკეთე კიდევ და რა ვიცი, რაღაცებს ვაკეთებ რა, ჩუმჩუმოთ. ვიცი რა მინდა შეგეკითხო? ქართულ ენაზე სიმღერებს წერ? ქართული ენა სხვა შორის ძალიან რთული ენა არის ასიმღეროთ, იმიტომ რომ აი მაგალითად ნებისმიერ ინგლისური სიმღერა რო ავიღოთ, თუნდაც ბიტლსის სიმღერა, თუნდაც რაც ყველამ ვიცით რა, შეიძლება ტექსტში იყოს ესეთი ფრაზა, რომ დამესველი ტილოთი წმენდია ტაქს. ან რაღაცა ის მაგა. ეხლა უცებ რომ წაიგო დამესველი ტილოთი, რაღაც სასაცილო გამოდის, ხო? ხო, ამიტომაც ხური რო არის შეჩვეული ქართულ სიმღერაში ესეთ სიტყვებს და ესეთ თქვათ ესეთ გავრცობას, თქვათ ესეთ ექსპრესიას, ну, დარჩა გული, კრული, სიყვარული, მუდამ ჩემი აი შენი გული თუ რაღაცა რა. და სულ მაგაზე ფოთოლი წვიმა. გასაგებია. ხო და აი და კატეგორიულად ემიჯინები ამ ტექსტებს. ხო, პლუს ამ სიტყვებს უფრო. პლუს კიდე მე რაც აი აქ არ ვიყავი, ხო? ან 18 წელი გავიდა, ხო? და რო ჩამოვედი, პირველი რაც მე მომხდა, აქცენტირებული სიმღერა რა. ასევე ქართული ენა ვერ იტანს აქცენტს. მე მინდა აღნიშნო, რომ ვმუშაობთ დიდ, ძალიან დიდ პროექტზე ბატონ გურამდელ ჩანაშვილთან ერთად, სამოსელ პირველზე. და თან ისე უცნაურად ხდება, რომ მუსიკა იწერება, მაგრამ მუსიკაზე დაიდგმება ეს ყველაფერი, ლაშავანიანი დგამს სპექტაკლს რა, რომელიც იქნება გაჯერებული პანტომიმით, ლაზერებითაც? არა, ლაზერებით და ანუ თეატრში დგას, დახურულ სცენაზე. ეს იქნება, ხო, ეს იქნება თეატრში, უფრო ახლოს იქნება კლასიკურთან, ვიდრე ვთქვა სამ განზომილებიანი და ოთხ განზომილებიანი, ეგეთი არა. თავი განზომილება ჩვენთვის არის მუსიკა და კარგი სპექტაკლი, რომელიც იმედია მალე გაკეთდება. არო ჩემზე არ დამოკიდებული, ძალიან ბევრი მასალა არის რა, დასაწერი, მე მაქვს რაღაც 1-3 ჯერ კიდევ და ანუ სრულად სანამ არ შეიქმნება შენი მუსიკა, მანამდე არ დაიწყება. მანამდე არ დაიწყება. და ესე გელოდებია? არო, ნუ ხო ვცდილობ რომ არ ვალოდინო, მაგრამ არა, გელოდებია, რაზე გეუბნები? ესე იგი პირველი როგორ გითხრა, თავარი
როლი შემსრულებელი ხარ შენ ამ სპექტაკლში. ესე გამოდის. ხო. აი ესე იგი სანამ არ დამთავრდება შენი როლი? კი. მანამდე ისინი ვერ იყო. სანამ არ დამთავრდება ჩემი აი მუსიკალური მხარე პროექტისა. ეხლა მე თვითონ ამ წიგნს უყურებ როგორც ცოტა ისე პარადოქსულად ჟღერს, მაგრამ როგორც საერო ბიბლიას. აჰა. ხო, იმიტომ რომ ფაქტიურად საერო ენაზე ჩვეულებრივად არის გადმოცემული ძალიან ისე დიდი სიბზნეები, რაც მინდა წიგნებში წერია. და აქნა გამომდინარე, თან ძალიან დიდი პასუხისგებლობა არის ესეთ საქმის გაკეთება, ხო? იცი რა მაინტერესებს? ამ სპექტაკლში ცოცხალი შესრულება იქნება თუ იწერება? არა, არა, ეს იქნება სიმფონიური ორკესტრის სრული შემოქმედება, შერეული გუნდი, იქნება კლასიკოსი მომღერლები, იქნება ჯაზ სექსტეტი და მოკლედ აი ესეთი. და უკვე კოლექტივი არსებობს, ეს ვინ უნდა იმღეროს და ვინ უნდა დაუკრას და რაღაც. აი დაახლოებით მონიშნული მყავს მე რამდენიმე ადამიანი, როგორც მსახიობები, ასევე მუსიკოსებიც, თუმცა აი კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ მუსიკაზე არის დამოკიდებული. როგორი მუსიკას დაიწერება, რა ზუსტად ისეთი მუსიკოსები იქნება საჭირო. ისევე როგორც კალბატონი მარინას ბლოკის შემდეგ მუსიკალური რაღაც ნაწყვეტები იქნება, ზაზა რასაც გამოიმეტებ ჩვენთვის, რა თქმა უნდა, იმ მუსიკალურ ნაწილს მოგასმენინებთ და მე მგონი თქვენც აი ესე გაფრინდებით, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი მელოდიები აქვს. ძალიან ჰაეროვანი მელოდიები აქვს და ძალიან ღრმა მელოდიები აქვს. ისეთი არისტოკრატიული, კულტურული, როგორც მის გვარიშვილობა ეკადრე. შენ გვარზე რომ აკეთებ აქცენტს თქვი ახლა. სახელი რატო არა ხარ? ან რეჟისორი? გვარიდან გამომდინარე? დედა მარგამიშვა. რაგი რეჟისორობა გინდოდა თუ სახელი? არა, არა, მე მინდოდა აკადემიაში ან კონსერვატორიის ჩაბარება ხო. მოხდი მეტალურგიულ ფაკულტეტზე. ოგეპეში? კი. ჩანს უცნაური რამ მოხდა, რომ 85 წელი დაფიქსირდა იმ წლად, ისეთ წლად, როცა მთელი მსოფლიო პლასმაზე გადავიდა და მაშინ მოხდა მეტალურგი. პარადოქსი. ხო და მაგარია. ხო, წესით რა მეტალს უნდა უკრავდე რა. ხო, ჰაიბრიდა ჩავრავ. ხო, მაგრამ ეგეც არ გამომივიდა. ერთი რა რამაც გამიმართლა, აი ერთი მაღალია და მეტალურგიული ფაკულტეტის ვასილი ივანიჩი, ვასილი ვიტარდებოდა მეხუთე სართულზე და მესამეზე იყო კლუბი. აჰა. ვერაფერს ვერ ავახცე მეხუთე სართულამდე, იმიტომ რომ კლუბში იყო განასარები როიალი რა. ერთხელ ავედი რა დაავთვალიერე, აა ესე კარგი უნდა ვისავლო და всё, მე სულ კლუბში დავრბოდი ხოლმე რა, სანამ არ გამომაგდებდი მეტი რა. აა, ეხლა ბედი რა. ხო, აა, აი არ ვიცი არქიტექტორებმა ჩემთვის იზრუნეს თავის დროზე. არ ვიცი რა მოხდა. ანუ დაამთავრე ეს ფაკულტეტი მეტალურგიული. კი, კი, არა, არა, მე გადავედი, მე ჯარში წამიყვანეს. აჰა. ჯარში წამიყვანეს და ძალიან სასაცილო ამბავს ვთქვი მოგიყვებით. აა. გაიგეს ახლა ჯარშიც რომ უკრავდი და ოფიცერმა მითხრა რომ ახლა საახალწლოდ ჩვენ მოვიყვანთ ჩვენს მეუღლეს, ოჯახებს და გააკეთეთ კონცერტი. ხო და ну მე ხო ჯარში არის 2000 კაცი რა. ამ 2000-დან ავირჩიე 5. მახსოვს ბაშკირი გიტარისტი მყავდა საოცარი და ბასისტი იყო ციმბირელი რუსი იყო. გასარტყამზე აზერბაიჯანელი. მე სრული SSR-ი იყავით ერთად. ხო, აი კაი ბიჭები შევკრიბე რა, ხო და თან ისეთი ნიჭიერები იყვნენ რომ სინკოპები რაღაცეები თან მაშინ ერთმინენტ ფაი იყო ძალიან მოდაში და ხო და რაღაც აკეთებს ეგეთი პროგრამა გავაკეთეთ ოღონდ სულ ჩემი კომპოზიციების რა ხო და ჩატეხილი რიტმებით და თავის პატარები ვართ რა და კონცერტი რომ დაიწყო ესენი წამოხდნენ და ცეკვა უნდა და ვერიც ეკვეს ამ ჩატეხილ რიტმებზე და დაგვიჭირეს 6-ვე დაგვიჭირეს 6-ვე და ჩაქსვეს ეგრეთ წოდებულ კუტუსკაში. რატო ჩაგვიშალეთ საღამოო? რატო ჩაგვიშალეთ საღამოო და ახალი წელი გავატარეთ გაუბახში. მუხლამდე წყალში. რა თქვა? რა თქვა რა ვარ? აი. არა, ნუ უნდა უფრთხილდეთ რა რუსებს. და დავრა საკუე. კარგი ზაზა, ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ფრაზით არ დავამთავრებთ გადაცემას, დავამთავრებთ უფრო მაჟორულ განწყობილებაზე. თუ იცით.
მინდა ზარდას წარმატება უსურო აი იმ დიდ და საინტერესო პროექტში, რაც მე მგონი მარტო მაგის მისთვის კი არ არის საინტერესო, ჩვენც დიდი ინტერესი დავალოდებით, იმიტომ რომ მაინც სიახლეა, სიახლეა ყოველ მხრივ, მუსიკის მხრივ, დადგმის მხრივაც, ნუ ის ნაწარმოები ვიცით უყოლა და მოკლედ დავალოდოთ ამ სიახლეს და იქნება ნამდვილი ზაზანოვა 2. კარგი, კარგად ჯანდებოდეთ, დიდი მადლობა.